მესვაც არ ვეძახი წიკნის იმასა დასახლებას ან დევნილების. მე უფრო ისე ჩემი სოფლები ყანჩივე ვეძახი. იქ სიკვდილი მერჩინა. საქონელი მყავდა იქა. ცხარი მყავდა, ძროხები მყავდა, კამეჩები მყავდა. ჭუკი მყავდა, ხათამი იყო, რაღაცა რო გამიჭირდებოდა ისეთი პატარა რაღაცებს გავყე დიდი, არაფრით არ გვიჭირდა იქ ჩვენა. აქ ყველანაირად გვიჭირს არანაირი. სამსახური არც ბიჭს აქვს, არც მე მაქვს, არც მეუღლეს აქვს. დავდივართ წილკნის მათხოვრები ვართ, თოხზე ვეხვეწებით, რომ წაგვიყვანონ გვამუშაონ. ოსური სოფლები იყო ჩვენს იქით. ჩვენ ისინი არაფერში არ გვავიწროვდნენ. გადავდიოდით იქ, აი ჩემი გოგო იქ დადიოდა. ვაჭრობდა რაღაცები გადაიქონდა. იქიდან მე უბრალო პატარა წენა არ მახსოვს იმოსებისგან. არაფერი ჩემთვის არ უთქვია თუ აი ან რად გადმოხვედით, ან ჩვენია, ან ესია, ჩვენი წერით. არ მახსოვს მე მათი წენა. ეხლა კი რო წამოსულები ვართ, ეხლა კი ავიწროებენ ეხლა ჩვენ ხალხს. უდანაშაულო ბიჭი მყავს ციხეში, ატარებს 15 წელს ციხეში. დარჩა 2 წელი და 3 თვე. თვითონ 8 წლის ბავშვი დაიჭირა და გაუპატიმრა. და უდანაშაულო. გეფიცებით იმის თავსაც. ახალგორის რაიონიდან ვარ. ქურთა სოფელი. აი, ყველაფერი ყოლებია, ორი იყო საქონელი იყო. ხოს გაყიდიდი, ღორს გაყიდიდი, პროდუქცი ყიდიდი ზამთრისთვის. მოსავალი მოყვავდა, ხილი იყო და არ კიდე ყველაფერი საწდელია. გამუშავებდა ზაფხულში მინდორში, თუ ვიღაცა დაგიძახებს სასაფლაო და მე სიმდის წარჩევასთან. ეგეთ დასაქმებული მუდმივი მუშაობა აქ მიარა მაქვს. ბევრს არა. ჩვენი წამოსვლა მოხდა. გამოვარდი ბავშვები რა შემოსვლის მომენტში. ორი კვირაკი ვიყავი იქ. სანამ მოსავალი არ ავიღე და ყველაფერი არ მოვამზადე იქ რო სადონა წავსულიყავი იქ. ქონიყო ბავშვების წინაპარ მაგრამ არ დაშვა. ფსაშიში არისო. როლები იყო როგორა? ტყეებში და აი მიზნითა და აი რაღაც იმით, მაგრამ ოჯახებში თქვენთან არავინ არ მოსულა. უბანში არავის არ უტრიალია რო მისმეს მიჭრიყვნენ და რაღაცა დაეშალებინა. იქ არაფერი არ დაგერულა, თუ აი ნებით ვისიმე და ინგრევა უპატრონობითა და ნიტოებითა, თორე შაშენ ვიყავი შემდგომითა. თქმის აღარავი და აღარ არის, ზოგი არის, ზოგი ხალხი არის, ზოგი აღარ არიან. ზემოქურთაში უფრო ცოტა ეს ახალხია. ზაფხულში ბავშვი მიდიან ხოლმე. მოხუცებიც არ არიან დარჩენილი? თუ როგორ არა, მეორე არის. შაშენილი ზეთ. თქვენი სახლი რა მდგომარეობაშია? კარგად არის. იქ გირჩევნია ცხოვრება თუ აქ? იქ. სოფელ ქსუისიდან ვარ, პატარა ლიახვის ხეობაშია. ესე იგი 2008 წელში რომ წამოვედით აგვისტოში, რიცხვი აღარ მახსოვს რა სადღაც 6-7 რა იქნებოდა ალბათ. ხა. ალბათ. ჩამოვედი სოფელ ტყიავში. მამია შვილები ხარს. მე იქაც რომ მოვკითხეს რუსებმა, ახლა იქიდან ჩამოვედი თბილისში. ვიყავი ისანში, გოსპიტალში, დევნილად. მე რო გავიდე 1-2 თვე, მიუტრიალდი სოფელში რა, ზოგიერთები მიდიოდნენ. მიუტრიალდი მთელი სოფელი და მხოლოდ ამწვარი. როშევი სოფელში ნახშირის უნი იდასულა. ო და პატარ პატარ რაღაცეები გარეთ კერაციდო რა, რაც ოსებმა ვერ წაიღეს, გამოვიტანეთ ისინი რა. რა იყო ეგ? რა იყო აგერ ალუმინის ქვაბი, ბოჭკა რა მე. დილით ვასწრებდით შესვლას რა, 1-7 საათზე რო შევიდოდი, სანამ ეს ოსი მარადიორები გაიღვიძებდნენ და გამოვიდოდნენ, გამოეფინებოდნენ, მოვასწრებდით, მაგრამ ჩვენა და რასაც მოვიტაცებდით სახლიდან იგიყო რა. 2009 წლის 12 იმოს იანვარს მოგვასახლეს აქ. სოფელში მისვლა მოსვლა რა გვაქვს, ვერ შევდივართ. ვინ შევიდა და იჭირეს. შეიძლება ჩუმად შეიპარო, მაგრამ რომ მაგიჭირო ძალიან მსხვილში. პატარა ლიახვის დელიახვის ხეობაცებია. მთელი სოფელი დამწვარია. ერთი მტკავილი რკინაც კი არ დატოვეს, სულ წაიღეს, მოჭრეს, რამე. სახლები დაშალეს, ბლოკი მიაქვთ. სინკარი რა, მე რომ მეცუსადმე სინკარი ალაგია, შლიან სახლებსა და მიაქვთ გაზიდეს სულ. აგერი განიშვილის იმაში მუშაობ აქ არის 200 ლარი მაქვს ხელფას. კი, მეტესლეობის ისა რაღაც. კი, აგერი ხედავდით ახლა იმაზე ვიყავი მიკუცხე, მიფეცხებული. ვითომ მათებობს რა, აი ესე იგი. უნდა დაუჯდია ესე ახლო რომ გაგათბოს რა. გაზის გადასახადს ვიღდით, შუქის გადასახადს ვიღდით. სულ ყველაფერი გადასახა. არაფერი დახმარება არ აქვს თავრობის მხრიდან, საერთოდ არაფერი. 4 სული ვართ 200 ლარზე, 4 სული. შეგვპირდა ივანიშვილი, შუქი გაზი და წყალი უფასო გექენება თუ და. აბა რა ვიცი, ეს როდის იქნება, სანამ მოვიდოდნენ თავრობაში დევნილებს შეხვდა. აჰა.
ოფისში და იქ დავესწარინე. არასხვენია თუ ამ თავრობას აღრო გახდეინებენო. გეკნება თუ ფასოო და აბა ველოდებით ეხლა. აი წმევეს ციფოა, აბა. აი ეს ძივარ თერაპის ვერ ვაკეთებ. ციფა. ეხლა ჩაი დავლიე და არ იმასაშვები თუ რა, აი ხა წევარ კატის გვერდზე წევარ და მაფარია ის რა ქვია, საბანო მაფარია რო. თუ მიგვაკი. სახლიზე გვენგერევა ნახეთ რა, აი ჩამოწეულია ისინი. კაროჩე გავარია კარბონის სახლებია. ტიშლება რა, ეს 2-3 წელიწადში თუ დაიშლება სახლი. უყური, უყური. გას. ესე განახერია. სარიელი რა ვიცი. ეხლა აგერ 1000 მეტრები მოგცეს, ვაშლი დავრგე, დავრგე, ატამი დავრგე. ნახევარ მეტრაშიც არ არის, აი ერთ ბარის პირის დაბლა წყალი დგას. პატრონი არ არის რა ყოს. ეს წყალი მალე-მალე მაღლა ამოა. აი კაკაურები იძახიან, აი ადგილობრივები. აკაო რეზინის ჩექმები დავდიოდით ხოლმე, აი ამ ადგილებზე. ჭაობში ცხოვრობთ რა. აბა შეხედე რა მხელა წყალი. ჩვენაირ ბაღი არავის არ აქვს, მაგრამ ბაღი და რა ხალხი. ხო, რამდენი ჩა